მოგესალმებით, მადლობა მოგზაურობისთვის. Ну, რა თქმა უნდა, საზოგადოებას აინტერესებს და ბევრი ტყუილმართალი არის არეული საქართველოს ევროპულ მომავალთან დაკავშირებით. Პირველი ხაზგასმით მინდა ითქვას, რომ ქართული მხრიდან, ქართული სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან გაკეთდა ყველაფერი ამ წლების განმავლობაში, რათა საქართველოს მიეღო ეს სტატუსი და ყველა ობიექტური პარამეტრით, რომელიც არსებობს, ხდება მსოფლიო ბანკის დასკვნა, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნით, საქართველო, რა თქმა უნდა, ამ ტრიოში იყო ლიდერი სახელმწიფო. Ну, რითი ახსნათ, რომ საქართველო ვერ მიიღო ეს სტატუსი და მიიღო უკრაინამ და მოლდოვამ. ხა, ძალიან მარტივია ეს გეოპოლიტიკური სურათი, რომელიც არის შექმნილი, ხა, თავისთავად ომია უკრაინაში. Ამის გარდა მოლდოვას რაც შეეხება, ну, მოლდოვა თავისთავად დემოკრატიის მიმართულებით ყველაზე უკან იყო ერთ-ერთი, თუმცა მისი ასევე გეოგრაფიული მდგომარეობა და საბოლოო ბოლო პერიოდში მისი მჭიდრო კავშირები რუმინეთის სახელმწიფოსთან, მაგალითისთვის, ხო, რამდენიმე დღის უკან გაიმართა ერთობლივი საპარლამენტო სხდომა მოლდოვის და რუმინეთის, ასეთი რამ არ მომხდარა 1917 წლის შემდეგ და ეს ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოლდოვა ხდება რეალურად რუმინეთის სახელმწიფოს წევრი. ამიტომ აქედან გამომდინარე ბევრად მარტივად არის ახსნადი ის, თუ რატომ მიიღო მოლდოვამ ეს სტატუსი. მე ცალსახად მინდა გამოყო ძალიან კარგი მუშაობა ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროსი. მე ვერ ვიხსენებ მაგალითს, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრს გაემართა ესეთი სერიოზული ტურნე, დაახლოებით 20 უმაღლესი შეხვედრა იყო ბოლო თვის განმავლობაში პრინციპში. ამიტომ კიდე ერთხელ ის დავიწყე, ჩვენმა ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი და მე ქართულ საზოგადოებას მინდა ვუთხრო, რომ არაფერი საგანგაშო და დღეს ცუდი ჩვენს ქვეყანაში არ ხდება. საქართველო დგას ძალიან კაფიოთ ევროკავშირის გზაზე და ადრე თუ გვიან, რა თქმა უნდა, ჩვენ გავხდებით ევროპული ოჯახის ღირსეული წევრები. მაშინ როცა ვთქვათ ხელისუფლების რაიმე ქმედებას არ ეთანხმებიან ევროკავშირისგან, ასევე ხისტად და კრიტიკულად პასუხობენ ჩვენი თუნდაც პრემიერ-მინისტრი, თუნდაც თავმჯდომარე ნიკოლოზ, ამას ხშირად უსვამენ ხოლმე ხაზს საზოგადოებაშიც და ოპოზიციის წევრებიც და ასე შემდეგ. ხოლმე ვფიქრობ, რომ ამან იქონია გავლენა იმ პირველად გადაწყვეტილებაზე, რაც დღეს ჩვენ. კი ბატონო, კარგი კითხვა. დავიწყოთ იმით, რომ როგორც თქვი, ჩვენი ხელისუფლება არის ძალიან მჭიდრო კომუნიკაციაში ჩვენს პარტნიორებთან და მოვიყვანო მე მაგალითი ილია დარჩიაშვილის და თუნდაც პრემიერ-მინისტრის, რა თქმა უნდა, ცალკე უმაღლესი ვიზიტები. ამიტომ ჩვენი მხრიდან და საქართველოს მხრიდან არ კეთდება სახელმწიფოების მიმართ კრიტიკა, ეს არის კონკრეტული რამდენიმე ევროპარლამენტის პარლამენტარის მიმართული კრიტიკა. ყველამ ახლა კარგად უნდა გაიაზროს, ჩვენ არავის ვასალები არა ვართ, ჩვენ ვართ ძალიან დიდი ისტორიის მქონე სახელმწიფო და საქართველო დღესაც თამაშობს საკმაოდ სერიოზულ როლს მსოფლიო გეოპოლიტიკურ არენაზე. თუნდაც გავხსენოთ ჩვენი ძალიან უნიშნელოვანესი მოქმედებები ანტიტერორისტულ ოპერაციებში, ეს იყო ავღანეთი, თუ ერაყი, თუ გნებავთ აფრიკის სახელმწიფოები. ამიტომ საქართველო დგას ძალიან ბევრ ნაბიჯს და არ იმსახურებს იმ უსინდისო შეფასებებს, რომლებსაც აკეთებენ ვიღაც მარკეტა გრეგორიოვები და კუბილიუსები. ამიტომ მათთან მიმართებაში ბუნებრივია პოზიცია იქნება ადეკვატური და არავინ არაპირებს მათ უსინდისო განცხადებებზე რაღაცნაირად ენის მოშლეკო. აბსოლუტურად უსაფუძვლოა მათი განცხადებები და არავინ მათ არ ეკითხება თაქ ქართველი ხალხი ვის და როგორ აირჩევს. ეს პირველადი დასკვნა გამოქვეყნდებოდა, რომ ჩვენ რომ უკრაინის
ომში ჩაფრულიყავით, არა თუმცა ის საკმაოდ კაფიოდ შევერთებოდით და ცხადად დაინახათ, რომ შევორთვით კერძო თუ საჯარო სანქციებს. ის ყველაფერი, რაც იქიდან ჩვენი მიმართულებით ისმოდა ევროპისთან, რომ შევერთვით სანქციებს, ისაუბრეთ რუსეთზე, რომ ის არის ასეთი გენოციდსაც ხავთ, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ შევიტავოთ თავი გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ და ძალიან მარტივია რუსეთისთვის, რომ აღარ მიასწრებოთ. თავად ფიქრობთ, რომ აიღოთ ხარი კი ბატონო. კი ბატონო. მაგალითად საფრანგეთის პრეზიდენტმა მაკრონმა პირდაპირ ისაუბრა ამაზე, რომ უკრაინამ იმიტომ მიიღო ეს სტატუსი, რომ ის არის ომში ჩართული. სხვა შემთხვევაში დღეს ის ვერ მიიღებდა ამ სტატუსს. მე მგონი ეს თავისთავად ყველაფერზე მეტყველებს და ზოგადად ძალიან ღიმილის მომგვრელია ხა იმას საუბარი, რა თუნდაც სანქციებზე როდესაც იყო საუბარი, რა ტიპის სანქციები შეიძლება საქართველომ დაუწესოს დღეს რუსეთს. ხო ეს არის ისევ საკუთარ ფეხში სროლა პირდაპირ ხა და მე ხშირად მომყავს, რომ ხა ვინც მსგავს რაღაცას ითხოვს, ჩვენ გვახსოვს ერთი ორი პოლიტიკოსი, რომელიც 90-იანებში გააკეთა მსგავსი მოწოდებები და დღემდე ანეკდოტად დადის ეს ამბავი და ამ პოლიტიკოსებს მხოლოდ ამიტომ იხსენებენ ხოლმე ხშირად. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს არის ყოვლად და არასერიოზული. საქართველოს სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს მისი შესაძლებლობის ფარგლებში, თუნდაც ის ჰუმანიტარული დახმარება, რაც გაწია საქართველომ და ამას ხედავს მათ შორის უკრაინელი ხალხი, რომელიც თუნდაც ყველა კლევებით მათ შორის ერთ-ერთ პირველ ადგილზე აყენებს საქართველოს და მის გვერდში დგომას აფასებს, განსხვავებით ზოგიერთი უკრაინელი პოლიტიკოსისგან, რომლებიც ძალიან საეჭო საქმიანობით არიან, მათ შორის ბოლოს დაკავებული, მაგალითად ბატონი არახამია, რომელიც დღეს დადის და ხელმოწერებს აგროვებს, რომ რომან აბრამოვიჩს მოეხსნა სანქციები. პუტინის კონტრაგენტს რომან აბრამოვიჩისთვის ითხოვს დავით არახამია სანქციების მოხსნას. აი ესეთი ხალხი არის მათ შორის უკრაინის ხელისუფლებაში, რაც ძალიან სამწუხაროა. და ბოლო კითხვა, ფაქტის წინაშე დავდექით, თეორიულად მცირე შანსია იმის, რომ 24-ში სხვანაირი დასკვნა გამოქვეყნდეს საბოლოო. დღეს რა უნდა მიმოქმედოს ხელისუფლებამ, ან რა უნდა დათმოს, ან როგორ უნდა მოქცეს, რომ ეს თეორიული შანსი ცოტათი მეტ გაიზარდოს საქართველოს მიმართულებით და მიიღოს. მე ვფიქრობ, ხელისუფლებამ უნდა გააგრძელოს მოქმედება ისე, როგორც მოქმედებდა ამ წლების განმავლობაში, გააგრძელოს ქვეყნის სტაბილური განვითარება, გააგრძელოს ის მოქმედება, რომ ამ ხელისუფლების პირობებში არ ყოფილა ომი და არ დაკარგულა ტერიტორიები. აი ეს არის ის ხაზი, რომელსაც წარმატებით ჯერჯერობით მადლობა ღმერთს აგრძელებს საქართველოს ხელისუფლება და ჩვენ ამ გზიდან არ უნდა გადავხვიოთ. ცალკეული ქვეყნის შიგნით პროვოკატორების განცხადებები თუ ქვეყნის გარედან მოწოდებები ვერ შეუშლის ქართველი ხალხის ბრძნულ და სწორ არჩევანს. და მე აქვე მოკლედ მინდა დღევანდელ აქციასაც გამოვეხმაურო, ეს არის ანტიდასავლური აქცია. ამ აქციას არავითარი კავშირი არ აქვს ევროპასთან და დემოკრატიასთან. ამ აქციას მართავენ ელენე ხოშტარია და მამაშვილი ბუღაძეები და მსგავსი ხალხი, რომლებიც არიან გამორჩეული. მაგალითად გადახედეთ ბატონი ბუღაძის ბიოგრაფიას, ეს არის ცნობილი კომუნისტი, ცნობილი მეხოტბე და რაც შეეხება ელენე ხოშტარიას და ნინო ბურჯანაძეს, მათ საქმიანობას დღეს ყველა კარგად იცნობს. ეს ხალხი პირდაპირ ფინანსდებიან რუსეთიდან და ატარებენ რუსულ ინტერესებს. ამიტომ მე საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ამ აქციას არავითარი კავშირი არ აქვს დასავლურ ღირებულებებთან. მადლობა. ნუ ახლა კიდევ ერთხელ დავიწყებ ამით, რომ სადაც არის ნაციონალური მოძრაობა, მათი სატელიტები, იქ ვერ იქნება საუბარი რაიმე დასავლურ ღირებულებებზე და ეს არის პირდაპირი აქცია, რომელიც ძალობაც არის ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოხდენა, ქვეყანაში არეულობის მოხდენა და აი ამ რევოლუციურ მუხზე რაიმე შედეგის მათთვის ნახვა. მაგრამ როგორც ყოველთვის, დღესაც მათი ეს ცდილობა უშედეგოდ დასრულდება. რა გზამდეც მიიღებენ აი ამ როდესაც ინტერესს მოწოდებს იქ ევროპაში? კიდევ ერთხელ ჩვენ გთხოვეს, ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ დაგვესრულებინა ეს მაღალი პოლარიზაცია და
შეკრულიყო რაღაცნაირად პოზიცია და ოპოზიცია ერთად და ერთად ემუშავოდა. როგორც თქვი, დღევანდელი აქცია არის ამის აბსოლუტურად საწინააღმდეგო, ეს არის პირდაპირი მცდელობა არეულობის გზით ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოგრუნების.